მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ჩუბის 60 კითხვა. Როგორც ხედავთ, დღეს ჩემი სტუმარია ანსამბლ სუხიშვილების ოქროს თაობის წარმომადგენელი, ანსამბლ მამულის სამხატვრო ხელმძღვანელი და მთავარი ქორეოგრაფი, ლეგენდარული ბატონი ზაურ პაპიაშვილი, იგივე ცაცქურა. ბატონო ზაურ, როდის დაუკავშირეთ თქვენი ცხოვრება ქართულ ცეკვას? რკინიგზელთა სახლში იყო ასეთი მამრიკაშვილი. ხოდა აი მაგასთან მიმიყვანეს. ხოდა მან იყო რა ეხლა კარგი კაცი იყო ძალიან, მაგრამ ის ეხლა ისეთი პროფესიონალი არ იყო, რომ მაგალითად ძალიან ბევრი ილეთები რაღაცები, ხოდა ის იყო ანსამბლი. აი იყო სტუდიასავით ესე ხოდა. მე და დედაჩემი მოვდივართ რა, რომ კონცერტია ანსამბლის. შევარდენი ერქვა რა, სოკოლ. სად მოყავს ეს ბიჭიო რა? სად მოყავსო? არ და ჯერეთი ადგილი არ არის იქაო და აქაო, გაიგე? და დაიწყო დედაჩემა ტირი, მოვდივართ რა და მეუთხარი დედა, მეუთხარი. აი შენ ნახე მე რა მოცეკვავი გამოვიდენეთ კი რა. და დაიმასურებ. ნუ გავიდა მე ლაცაბიძესთან ვიყავი, მე რეზოხონელიძესთან ვიყავი, მაგარი აი მურტას ეძახდნენ, მთელი კინტო აი მაშინ რო არის თხის საკორწილში, წრუტინა რო ცეკავს. აი ეგ არის. ეგ რეზოხონელიძე. ნახე როგორ ცეკავს, როგორი ხელს, როგორი იმედი, გამიგე? მე ურმარ რომთათიძესთან ცეკვავდი. მე ბესიკსვანიძესთან ცეკვავდი. მე ცეკვავდი ჩემო კარგო, ხო, ადრე კიდე დანო ბაგრატიონთან მივედი სკოლა რო დავამთავრე. ხო და დანო მეუბნეო ბაგრატიონი, ნუ ეთყობა რაღაცა ნახა რა ეხლა. ჩემი მასწავლებელი იყო გივიკო ჯურაშვილი, იმის უცვენაცვალე აქ ნახალუკაში. ეგეთი არ არსებობდა რა, ეს დადგომები, მანერები, ესენი, ისენი, გესმის? ვახტანგ გუნაშვილი დეგა, მე პარტნიორები, ძალიან მაგარი მუსიკალური კაცი იყო, გაიგე? მაგრამ უთქმელი რა. დადიოდა ესე არავინ რო მაგის საფლავიც არ არის გაკეთებული წესიერად, საერთოდ. და ხოდა ბევრი გამოვცადე მე. თვითონ ვეხვეწებოდი აი ეგ რო დივიბიძია მასწავლე ელეთითქო. ხო, აი ესე დავდიოდი, მე დიდაჩემი იყო გივი ჩახავა. გივი ვაშაკიძე იყო სახუმში ჩავდიოდი. იქ აბავის მასწავლეთ, ის მასწავლეთ. მე აი რო გითხრა, რომ აი ნახდი მასწავლებელი. არა, მე თვითონ ბავშვი აი მაინტერესებდა. სულ რომ ვიღაცისგან რაღაც მესწავლა. ყველასგან საუკეთესო. საუკეთესო. და მე ლექსო ნიკოლაძე. მე ესე იგი ასამში მოხვდი და იქ ჩემო კარგო ომარ ხეიძე, ფრიდონ სულაბერიძე, დუმბერ ბერაძე, ასლან კაბისოვი, კიკალეიშვილი. აი ჩემი ტაციას, ჩემი კახა დასმიანის მამისგანაც ბევრი რამე ვისწავლე. მურტები ჯერეთი ატარუში ტრიალს აკეთებდა და ეს თავის ტრიალი რა ვერჩენია რა ქვია, ვერჩენია კი არა, ვრაშენია ერქვა. ისე ტრიალებდა და ორი ტრიალი, ორი მუხტე ტრიალი. მაგან გააკეთა, მაგან მოიგონა. მე იყო ძალიან სახასიათო მოცეკვავეც. სვანურში შემოდიოდა და გასმის და შეიროდა საბრალები მურძელა და რამე და შემდგომ ყველანაირი იყო. ბავშვობაში ვისმა ცეკვამ არ გაფრთხოვანათ? ბავშვობისას მე ესე იგი აი დუმბერა ბერაძე რო იყო მაგას დავდევდი ხოლმე ესეთი ტრიალები ქონდა და ესენი წაკონდა რა მაგას და მაგარი მოვარჯიშე ძალიან აი ახლა ჰაერში ორი ტრიალი დაინოე მუხტე ტრიალს ეძახიან ეგეთი არ გაკეთებულა ჩაშკაზე აკეთებდა ესმის და გადაბული მუხლი რო არის აი ეგეთი არ გაკეთებული იქ მე ახლა იქ ხო გეუბნე ახლა სულაბერიძე 45 წუთს უსმევდა ხო და ლოტკინი და გიყვარს ცეკვა გიყვარს მე ვთხოვი სიცოცხლეზე მაგრამ
მაშინ მე ლოტკინიდან გაიგე ხო ცხოვრობდა ვერაზე იქა. და რომელდაც კუსმაზე ვარჯიშობდა ხოლმე რა ეგა რა. მეთქი ერთად ვივარჯიშობთ რა მინდოდა ეხლა მაგათ გვერდზე ყოფილი ყავი სიამაყით ომარ მხეიძის ამათი რა საერთოდ. ის კი არა რომ ერთად მეც ესეთი გავხდი მეთქი. და დავადექ და რომელ საათზე იწყებ მეთქი და 7 საათზე 6 საათზე დავადექი. გირებით 2 კილოი. მაგალითო ხარ? მე თქვი რა მაგალითო. მე კიდე იქიდან ჩამოხედი. და ესე რა, ესე. როგორ გაიხსენებ ცუხიშვილებში მისვლის დღეს? ცუხიშვილებში ეხლა მაშინ იყო რა, მაღალი ბიჭები იყვნენ, ლამაზები, ნახდათ მაგარი რა, ეხლა რომ ნახულობ, ნახე რა შეხედულები არიან, ბიჭები, გოგოები რა, და ეს იყო სილამაზის, აი რომ გამოვიდოდნენ, ოსური იყო თუ მასიური ცეკვა, ხაჭა გამოვიდოდნენ, მაგაზე უკვე ყველა სხვადასხვა ტიპაჟი რო იყო რა. ძალიან. მაგრამ სოლისტები, ეხლა ნუ სოლისტები ხათავდით, ხათავდნენ რა ყოველ შემოკარგო რა. ეხლა ქუჩაში იწერდნენ ხოლმე. ქუჩაში ილიკო. ოდექა დავდა და იყო თაკვა გინდა რამე რომე და ესე. ეხლა რო გითხრა რომ მასას ცეკავდნენ ეხლა. მაგრები ყოფილიყო რა. მაგრები იყვნენ სოლისტები. ხოზაშვილი იყო, თემურ ხოზაშვილი, ნახტომი, რამები, ესენი ჩვენ შემოვიდა, შემოგარდა. ნახტომები, დადგომები, სად იყო, ანუ ეგეთი? არ იყო. და მე რო იდახიან ეს აკრობატიკაში გადავიდა. აკრობატიკა საერთაშორისოა. მაშინ ეგრე არც ტურჩიკები უნდა გააკეთო, არც შენ უნდა გააკეთებინა, და არც ის, მაგრამ უნდა გააკეთო ქართულად. მე გავაკეთებინე მაგალითად კაცდა დროში გესმის და ისა ყველა ილეთი კარგია მაგრამ როგორ შეასრულებ რასულით შეასრულებ რას როგორ მასულა ტრადიციაზე მიჯაჭულობა გაყინვას ნიშნავს უნდა გამავითარო აუცილებლად ეხლა თუნდაც როგორ წეკვდნენ ახლა საღამე იცით ეგრე ხო არა განვითარდა როგორც ანზორ ერქომაიშვილმა განავითარა ლამაზად სიმღერა და შეუნარჩუნა ისა ცეკვაც ესე უნდა განავითარო ხოლო ჩარჩოდან არ უნდა გადახვიდე გენაცვალე როგორ შეიძლება ეგრე ცეკვა ქალი და კაცი ბალეტი კაცი წერს ხალხს ქალი კი არა წერს კაცს აი ეს განსხვავებები უნდა იყოს ხოლო ზოგიერთი ძახის ამას გავხდა თეატროკა გავაკეთე მე 93 წელს და აი დიანა როცეკავს და ესენი გენაცვალე მე შემოვიტანი გავაცოცხლე. ჩემი ეკადიქია კახა დასნიანის თოლი, თვითონ კახა ესენი ცეკვავდნენ შემოკარგო და მაგათმა. ათინე ამერიკაში ვიყავით ერთად და რამე და არიციან უკალა მე. რამდენად კაცრები იყვნენ ქალბატონი ნინო რამიშვილი და ბატონი ილიკო სუხიშვილი? ეხლა მე როგორ უნდა ვთქვა რომ რა სიკეთის გარდა მე იმიტომ რომ მე მოვხდი ისე თანსახში 9 საათს ვარჯიშობდი მე მათ კი არა საერთოდ და მე და გოგია ჩაჩავა მიგვიყვანა გივი ჩახავა მედაჩემა ეს ხომის მაგან შეიტანა იქ აფხაზეთში აი ეს ტრუკები თხუბი მუხლები ეს ტრიალდაცემა ეს კაზა შენე გიძდები დღესაც რო ისეთი თავისტრიალი იყო მაშინ სად იყო ეს თავისტრიალი არც იციან ვინ იყო გივი ჩახავა არც იციან ვინ იყო ეს გივი ვაშაკიდე ბევრი არ იციან ცათიაშვილი იყო კახელი იყო გავაშელი ხო და მან რომ მიგვიყვანა გივი ჩახავა რამიშვილმა ესენია რომელ ჩამადანში ჩავსათო და რამე და დაბლები რა გული ესე გვიჩვენა გაიგე და დავიწყეთ ესე კი ყაზბეგური აი გივი კოდორასი მით დავიწყეთ გასმეს და თელი ხო და მისენი ხო და მე კიდე ფარიკაობები რამები და დავიხალით და ჩქარა და თუძიან ესენი და ტრუკები ისე ვერ გავაკეთეთ ხო და იცავ სტაჟირებად მიგიღებთ სტაჟირებად მიგვიყო რა და ჩვენ სიხარულს საზღვარი არ აქონდა იგი 3 წელი ვიყოფდით ერთ ხელფას
და ავსტრალიაში 74 წელს წაგვიყვანეს. რომ წეგი 140 კონცერტი ვიცეკვეთ სამთვეში. და რეკლამებში კიდე ჩვენ ნუ აი 3 კონცერტი იყო პარასკევს და შაბათს. და ჩვენ კიდე რეკლამაზე თვითმფრინავიდან და იქიდან და თეკვები და რამები და მოკლედ აი ამას შევალიეს წარმოიდგინე რომ 4 კილოს რო დაიკრებ კონცერტში. ისეთი ხორუმის დაზერები, ყაზბეგურები, ატარულის ჩქარი ნაწილები, ფარიკაობები, ორი ხმალი, რა ვიცი, რეები. სოლოები ორ-ორ ვაკეთებდით ხედრულში და დაწყებული და რა ვიცი, ნუ ახლა ძალიან მაგარი მუშაობა იყო, ძალიან მაგარი რა. რომელი კონცერტი გახსენდებათ ყველაზე კარგად? ეხლა საი ჩემი კახა დასნიანი იძახის სტაცია, რომ აი კომენტარებშია, რომ ნახე როგორი დამთავრება აქვს. ეს რა საიდან გავაკეთე. ხო ვიწყებდი ამას. ტარატამ გოგავასი მაგ. ტარატამ და მედოლე იყო გოგია შენგელია. უმატებდა ტემპს. და გავგიჟდი და თორტონელა მივედი, გაიგეთ და გაბრაზებულმა და ამოვიღე ესა. ხანჯალი და მეთქი და დამასქენი რა რო. უნდა ამით შემდეგ დავიწყე მაყურებელს ვეთქვედი, მერიაბა და მერე დაყრელებს ვეთქვედი, გაიგე და ვახტავდა გამოვიდა ცეკვა. აი ეს რო სალაპარაკო ენა უნდა იყოს ცეკვა. ცეკვა არის ცეკვა. ცეკვა არ უნდა იყოს ჯარი და პარადი. ერბალავემა თქვა ეგა და იაროსლავ ცეკვა არ არის ჯარი და პარადი. ცეკვა არის ცეკვა. არა რომ ჯორა შაგულიდე რო აკეთებს გიორგი შაგული ქეთო და კოტაში ნახე როგორ გამოდის სოფიკო რო ქურთულ ცეკვას სოფელო ჩემო სოფელო გინდა ვისახ შაგულიდე და ისენი ესმის ლამაზია კარგია სოფელო ჩემო სოფელო რო იძახო და სოფელი როგორ იყო აღორძინებული და იმიტომ ცხოვრობდა ხალხი კონცერტის წინ რამდენად გელავდით? კონცერტის წინ რუარი ღელო რა მუსიკა ვეღარ. და ჩვენ დროს იყო საყომა საწყალი ემძარი იყო კაპელია და რუსლანა დამარცხეთ. სოლოს რო გადიოდი და ბეტებში ბახ და გავდიოდი და როგორც ბოქსი რო იმაში კინგბოქსი იმაში გამიგე და აი ჟილკას გადავდა. ეხლა დღეს 2 მეტროზე ხდებიან. მაგარი ბიტები არიან მაგო. როებს არ აკეთებენ, მაგრამ აი ზიგარი დაიკარგა. ცეკვა არ უნდა გადავიდეს აკრობატიკაში. ცეკვა უნდა იყოს ცეკვა. როგორ შეიძლება 30 ერთ არ მინდა მე ახლა რომელიმე ასაბზე ვილაპარაკო, მაგრამ ერთ ასაბს ვთქვი, რომ 30 ფარიკაობის დუეტი იმას κάνει. დავთვალე. რა ამბავია ეს? მე მეუთხარი რომ ის მეთქი. მოდი მეთქი, აი. 6 გაუში თავიდან და ფარიკაობას მაინც დიდი ტაში აქვს. მეორე 6 გაუში გამეორებაზე და მესამე მეუთხარი ყველაზე მაგრები ვინც არიან ის გაუში და ნახეთ არ რა იქნება მეთქი. ელემენტალური ის არის ეს. არ შეიძლება ერთი და იგივე სუყურო ამდენი ხანი. ეხლა სუხიშვილის ასაბში შეჯიბ ესე იგი ხანჯულში ილიკო სუხიშვილმა დადგა სხვადასხვა ხანჯული. ესე იგი ხანჯულში სხვა სოლოები იყო. ხედრულში სხვა სოლოები იყო. შეჯიბში სხვა სოლოები იყო. ეს განსხვავებები უნდა იყოს. როგორ შეიძლება სულ ტრიალი დაანოები და იმეები მე ესენი კაცო. მაგრამ ხორუმი მე მეუმართა ცეკვა გავაკეთე. და იქ უკვე სხვა რამეები გავაკეთე. გამიგედა? რეგო ტოხო იყო გენერალ რეპეტიცია იყო, ეგენით გამოდიოდნენ ფარიკაობას ცეკვავდა, ხო და? ესა მოკლავს მეთქი გამიგე ესა. კი, აუ სარი მეუმართა ცეკვაო. მაგარია მეთქრა. იმიტომ თვითონ ნიჭიერი კაცი იყო. ესე ტოხონელი. მუსიკალური იყო. ელა ვიც მაგარი რატო არ უნდა თქვა რომ მაგრები. მედი რა შეკაიკაცო დაადგმენე, იმას დაადგმენე, ვინც მაგარია რამეშია რა არის. გამდიდების მანით რო არიან სავსე. და მე და შენ სიცხვილია ეს.
სირცხვილი. მე სულ არ ამჭირდება. მე ეს თავარ და ისავარ. რა დროს უთმობდით საკუთარ თავზე მუშაობას? მე საერთოდ ნინა იყო მერაბოვა მას გარდირობშიცა და ის ადრე მიდიოდა ავსტრალიაში სადაც ვიყავით ხოლმე ახალზე და ეს ჩვენი ყუთები რაც იყო ჩოხები სადაც იდო ამიგე ის ხო უნდა წასულიყო და მე უნდა გადმოვეზიდათ ეგა რა და დილა ადრენა და მივყვებოდი ხოლმე ამას მე და ვეხმარებო იქ იმაშებოდი გადმომქონდა ეს ყუთები და რამეები რომ მე კლასი იმას მეკნა გამიარა და ახები და ისენი და ესენი აი მეორე საოცრება მათ აი ნახე როდის პედაგოგია გავდივართ კლასს რა და კლასი შემოვიტანით ჩვენ ქართულ ცეკვაში ხოლეთ ისეთი კლასი კი არა და რამეები აი მაგდი სადაც არის ტანჯუ ბატმა ყველაფერი ადაჯი ყველაფერი ხოლეთ სერეჯინა მერე რა შუა ისა გაწელები ნახტომები ყველაფერი იმიტომ გაიზარდნენ მაგრები ჩემი მოცეკვავები ჩემო კარგო და მხეცები ალბათ მეც რაღაცა ვარ კარგი მასწავლებელი ვიყავი თორე თვითონ ცეკვა რო არ იცის იმა რა უნდა ასწავლოს ყაზბეგური ცეკვის უბადლოს შემსრულებლად მოგიხსენიებენ რაში მდგომარეობს ამ ცეკვის ნიშა მთელი საიდუმლო ეხლა ყაზბეგური მან იყო აი როგორც გადასაცმელ ვარიანტი რომ რიჯმა გადაეცვათ და მაინც არ ექცეოდა ყურადღება ხა დიდი შემსრულებლები არ იყვნენ რა რომ მაგალითად და არც ისეთი ეფექტი ჰქონდა ხოდა ჩვენ ხოჯაშვილებმა მე ჩაჩავა ტიპო ხუნდაძე ცხონებული თემურ ელიკაშვილი ამება და მოხდენი რა გავაკეთე ну принципе ჩემი ის იყო მაგრამ ну იმათ ხოჯაშვილი რო ხდება და რები თავის მოგონილი ისა ერთად შევკრიბეთ ესე ვინც მაგრები ვიყავი და გამოვიდა მაგარი და საოცრება ეხლა რატო იყო რომ ყველა ცეკვავდით სხვადასხვას ეხლა მაგრა ცეკვავენ მაგრამ ერთრაერად ცეკვავს თუ ყველა შემოკარგო ამას სხვა უნდა გააკეთოს იმას სხვა უნდა ეხლა ამას სხვა იმას სხვა და იმიტომ იყო კარგი რომ მრავალფეროვნება იყო სხვადასხვა ცეკვავდით თუ ყველა მე ვიყავი პატარა ესე 5 წლის 6-ის რა ხო და მამა ჩემი აბეზალობი და უკრავდა ხოლმე მას ფანდურზე უკრავდა მუსიკალური კაცი იყო და ღეროდა ხოლმე კაიგე და ვაშკაცო მოსალიკადები რა რამე და ეს ბავშვი ცეკვავდი რა რაღაცა რატო ეხლა სხვა რამეს არა არა ცეკვავდი ესე იგი სულში იყო ესა და მე როდესაც მე პატრიარქთან ვიყავით მე და ერთი ნაზიარი ტიკელაური კაი გოგო ძალიან და კარგი გიგითა მუსიკალური გოგო ხოლა მე მიყვა პატრიარქთან რა ხოლა პაპიაშვილი და თქვენოს ცნოდან ხართო ცნოდანი იყო შიოლაო ღუდუშა და პაპიაო აი აქედან წამოვიდა თქვენი ესაო გამიგე და ალბათ ამ სულმა ამაც იყო ეს ყაზბეგურიც რა მე არ ვიცი აი ახლა დღესაც დილაც გავდივარ რომ ცეკვავდა რაღაცებს არა თითქოს ისეთ რაღაცებს ვიგონებ რომ თითქოს ღმერთი მაძლევსო და მე რა გავაკეთე თქო ჩემი მასზე ვსწავლე ამის ახსნა მე არ ვიცი ხშირად ეცეკვება გულს სულ ეცეკვება სულ ვარიანტი არ არის ერთხელ კორტიში ვარ კორტიში ცოტა იუბორს ვიცი რომ და ვიცეკო მაინც რა და სამუხლეები გავიკეთე რა შავლის ქვეშ და რო დაუკრეს და შუაქელიფია და ამედი მაგიდან და პრიჯოკი და დავეთი მუხსე და ავდესი და მომბაძა ბიჭო ერთხელ ისიც გათმოხდა და ორდარ სამუხლებზე როგორ ფიქრობთ რაღაც ეტაპზე ცეკვაში მიმბაძველობა კარგია თუ ცუდი ეხლა მიმბაძველობა ბავშვებში მუშაობა ეს არის ძალიან ძნელი მე მაგალითად ვერადენაც აქ ეს სხვა თემაა
აი სხვა თემა არის ბავშვებთან ჯერ მიდგომა მე როგორ ისა ესა ეს მე ახლა ერთ რამ მითხრა ოფლი ხო უნდა გამოგივიდეს მე ვთხარი ბავშვი უნდა გამოვიდეს ოფლი შენ კი არ გამოგივიდეს მაგრამ ამათ იციან ახლა მუღამი გამგება ანერა როგორ როგორ დაიქიოს როგორ არ შეიძლება რა აი ვახტანგ ტაბუკიანმა თქვა ესე შეიძლება დიდი მოცეკვავე ვერ გახდეს დიდი ქორეოგრაფი მაგრამ ჩუბი მოცეკვავე ქორეოგრაფი ვერასოდეს ვერ გახდება ხალხა ჩვენ როგორ იმაჩები კაცო ამას თვითონ არის შვილო შენ დარწავლა გინდა და ეგრე სად არის ერთმანეთს ხოლმე შეიკითხო ხოლმე უთხრა რომ მოდი აბა ეს მოგწონს არ მოგწონს ვიღაცებს არ მინდა ხა ეუბნება აუ მაგარია რა არის მაგარი რო ასიამოვნოს არა პირიქით უნდა უთხრა რომ ეს არ არის ესე რატო უნდა შევაგინოთ მაგალითად ჩემ მოცეკვავის ვინმე მან იმასთან ჩვენ სიყვარულმა უნდა გადაარჩინოთ ეს ქვეყანა და ვაჟკაცობა თავდადება და არა ესე გიყურებს თვალებში და სხვა რამე ფიქრობს ეგ რა კაცობა შენ სიყვარული უნდა იცოდე თავდადება თავდაბლობა არა აპარტოვნობა და იმით მარჯვენა ხელით რო სიკეთეს აკეთებო მარცხენა არ უნდა იცოდესო და ერთადერთ კარებს უღებენ არიან ვაჟკაცი ბიჭები რის სიგარეტე რის ღვინოს ღმერთებთან არიან და არიან და ღმერთმა აი ეგეთი ახალგაზრდა მოიყვანოს საერთოდ რა და არა გაზღენთილი პლანეტა და ბიო და რაღაცები როგორ შეიძლება წარწელი ცხოვრებით უნდა იყოს ხანდახან კაის უფროს კარგია ვინც იყვარს იხსენებ რაღაცებს თორე მე მაგალითად გავგიგდი რა სახში რა გაგზავნა კიდე კარგი ვარჯიშობ ვიგონებ ვაკეთებ თორე გავაფრე 69 წლის წელი 69 წელი რამდენი ხანი უნდა ვიცოცხლო მაგრამ ეს როგორ შეიძლება როდესაც ის კი არა ილია ტალკავაძე მოკლეს და გიორგი სააკაძე მოღალატე ყოფილაო და მიტოვება საერთოდ რა იკარგება რატო მიყოლე გამოიყოლე ის ეხლა ისე მიხარია თქვენ რომ ესეთ რამე საკეთებთ თქვენ ხართ ერი შვილები შემოკარგო თქვენ აკეთებთ ერი საქმეს და ხალხის საქმეს ეს არის ცეკვა არის თავიზიტო ბარათი მთელ სოფლიოში მთელ სოფლიო სადელენში საქართველოს ქუჩა დაარქვეს მე საერთოდ სიმღერა იმერული მეგრული ქართული ბაიათი მუღამათი არეები იცენ მე არ ვიძახი მაგრამ სიმღერა შემიძლია ნუ იქაც არის რა რაღაც ქალაქურც ვერი ვარ მაგრამ სიმღერა ორი განყოფილება რომ წაიყვანო ეხლა სამი თვე გაკაჩას ხო ვერ გაკაჩას ცეკვა არის სანახაობა ეხლა მიშა არის მცურავიშვილი იმან მითხრა თურმე აზორ კავსაძე დიდი აზორ კავსაძე ულამაზესი კაცი იყო აი მაგერიციონი სახელმწიფო ასაბით ის ხო იქით თქვენდა მაგი და ჰამლეთ გონაშვილი ხმას არცებდნენ ერთმანეთს რა გაბუტულები იყვნენ ეს ცოტა გვიანი იყო მე ეს ჰამლეტი და რაღაცები და ამ მიშას ეუბნება აზორ მიშა მითხრა თვითონ მცურავიშვილი ჰამლეტი ხო იყო კანადაში როგორ არის მე ხომღერა დაიგვიანესო დაიგვიანეს როგორ არ გერო მე გეიგეს იმათმა დაიგვიანეს თუ არ დაიგვიანეს ამი ეს არის სანახაობა ნო ქართული სხვა არის ნახე როგორია ცეკვა ქართული ხალის მიმართ პატივისცემა ფარიკაობა სხვა არის სვანური სხვა არის ხორომი სხვა არის ატარული სხვა ამ ხელა ისენი ამ ხელა პატარა ქვეყანაში ასეთი და უყურადღებოთ არის ქართული ცეკვა რატო ნო მილიონერები არიან რამდენი და გეებს არის მაქებიან ერთმა გაამდიდროს კაცო ქართელი ერი მაგრამ ცოტა აქეთ არ უნდა გადმოიხედო ქორეოგრაფები რა დღეში არიან ესენი ბავშვი ჩოხას ჩააცმევ ფარხმას დააყენებ აბა მითხარე ახლა ამაზე კარგი რა უნდა იყოს რა განსხვავებას ხედავთ თქვენი თაობის მოცეკვავეებსა და ახლანდელი თაობის მოცეკვავეებს შორის
მაშინაც იყვნენ მაგარი მშრომელი და ტალანტები და დღესაც არიან მაგარი მშრომელი. მაშინ იყო ყველა ხო გითხარით მე რომ ყველა სხვადასხვა სფეროში იყო ძლიერები და მაგრები. და დღეს ახლა დღეს ის ხათ იყო მექართული, ის იყო მეოსური, ის იყო რა ქვია მოყაზბეგური სამთივილურო რამე. დღეს ყველა შეუძლია ყველაფერი იცეკოს. და საერთოდ რა შუაში აქვს მექართული? ქართულს რო ასწავლე რა გქონდა? დააყენე ეს მექართული, რა ესე გააკეთე, როგორც კარატეშია. მაგრამ მაშინ ეგეთი აი როგორი დონე იყო, იცი რა? აი ეს მექართულია, ეს რა შუაში? მაგრამ ეგეთი დაბალი დონე ქონდა და დღესაც აქვს ძალიან ბევრი სხვათაშორისა ეგეთი დაბალი დონეები რა. მეტისლა არ უნდა. შემოქმედება რა არის? დღედაღამე თუ არ იგონე. აკეთე, თესვის ტაიმასკენი არ უყურე. ბალეტებს, სოფლიო ცეკვებს, რამებს, რამერად იქნება? სწავლა სიკვდილი შენიაო. და ყოველთვის უნდა იცოდე რომ შენ არაფერი შენ რო იცი, მაშინ არაფერით არ იციო. და არ უნდა იყო ის რა, აი ვშიო. იმიტომ არა მაქვს მე ჩემი კადრები. არასოდეს არ მომწონდა მე ჩემი ცეკვა. და ეხლაც რო უყურებ, კიდე ეგეც არ მომწონს. უკვე რაღაცა სხვა გინდა, რაღაცა ეს გინდა და ეს ცეკვა შემოკარგო გაიყინება, მე გეუბნები მე შენ. ჩვენ აღარ ვიქნებით და აი ესე თუ გადაგვარდა და ესე წავიდა. რელსებიდან საერთოდ დამთავრდება ცეკვის სამართალი, იცოდე. ამას უნდა ძალიან მაგარი მოფრთხილება, ძალიან მაგარი მოფრთხილება უნდა. და უნდა განავითარო ლამაზად და კარგად. აი ეგ არის. გაიხსენეთ რაიმე კურიოზი თქვენი კონცერტიდან. გერმანიაში ვარ რა და ხლა ავტობუსიდან ახლა რა 200 კილომეტრი უნდა გახვიდე და კონცერტი ჩაატარო მერეკიდან ესა და გერმანელი შოფერი იყო რა. გერმანელი შოფერი და ხლა ზოგი იგვიანებს ახლა ბოდიში და ტუალეტში უნდა გასულა რაღაც. ატა აფლაპან ხახახა იმაშება რა და დაგება და ნოო არ დავალო. დისციპლინა უყართ ახლა იმ რა ჩვენ მაგარი ნუ არის რა ახლა წარმოიდგინე რამდენი კაცი ეტევა იმაში კაცო ზოგი დაიგვიანებს რამე და მოკლედ ძალიან დაბოღმილები ვართ ამ შოფერზე რა ეს ვინ არის და ლელო ბურთი იყო ლელო რა ლელო ბურთი ხო იცით ესე როა და ართმევენ და მე ეს რომან ბირთელიშვილი რა კარგად მოდის ესე რომ დადის და ასლან კაბისოვი მოდიოდა ესე იმას ერთგვარად ბურთებს და მე არის ზედახორა ამ ზედახორაში ახალი ვინც იყო ერთ-ერთ წავარტყავდით მაგრამ და იმას ნემს გაუკეთე მithome რომ მოენათლა ესა ხოდა ეს შოფერი გას კომუნისებში რო დაიწყო ეს ლელო და ზედახურა რო წავიდა და გამოათრიეს ეს შოფერი ხოდა შეაგდე სამწუხაროდ კოტეშინი და არა ხოდა ეხლა ესე მაყურებელს გონია რომ დადგმულია რაღაცა ხოდა მეორე კონცერტზე ზევით არის ერისი ავიდა და მიანათო აქედა ხოდა იქიდან ჩამოათრიეს კაროთი ჩამოიყარეს კიდე ბახ მუხსინდი ვამე და მესამე თვითონ შემოვიდა ამას იქნა დადგმული იყო ბევრი რაღაცებია ახლა იმდენი რამეებია ყველაზე უცნაურ ადგილას სად გიცეკვიათ? აი მე სასოფლოში რო ვიყავი სასოფლო-სამეურნეო გორდაში ხო აი მეცხარეების სახლები იყო რა იმაში ყიზლარში ვატარებდით და იკრა ჩავი იკრა რამები ხო და აი ფეჩი იდგა და აი ამ ხელა ის რა ქვია სახლი და აი აქ აინო და ცეკვა და რამე ცეკვა და მაშინ იმას რომ მოგცემდნენ გრამოტას რა იმას და აუ გეხაროდა რა იმ ხელა შემართება შეეთის არ არსებობდა წვიმა თოვლი უბედურება სადა აბა მიდი დაეცი ატეკი ამი მაშინ მეკაფა ფარხმალი და ცხვილი და უნდა რას ლაპარაკო ეს არიცი ჩემო კარო
ეს არიციან ეხლა რა რამხელა ენერგია, რამხელა ემოცია, რამხელა ის არის. არიციან ამას ვერ გაიგებენ რა. ეხლა რო ვიძახი რომ გავაკეთე ამდენი მოძრაობები და იცენ, გონია ზოგიერთ ქორეოგრაფი მიხვდება მაგას. მეორდება თუ არ მეორდება? აბა დაუკვირდე ერთი მეორდება? ან ვინმესგან რამე გადამიღია? ეს გამაკლე ეხლა გამეკეთებინა, რატო? სულ გამოგონები, მაგრამ ის ერთი ორ წამი ვიღაცამ ხო გააკეთა. ის გივი კოჯერამდა, იმემა და მაგათგან ვისწავლე, ჩემო კარგო, კიდე ვიძახი, მაგრამ განმოვითარეთ, ხო? ვიდაგემორებს სულ უნდა ისწავლო. სულ იმაში უნდა იყოთ. აბა შემოქმედი რა არის? აი არის შემოქმედება. რომელი ქართველი მოცეკვავის საშემსრულებლო ოსტატობას გამოარჩევდით? ჩემი მაგალითად მე ვიტყვი ახლა გარდაიცვალა თემურ ხოზაშვილი. ჩემი პარტნიორი იყო. მონტინის ქუჩაზე ცხოვრობდა ნახალუკაში. მე ვძევით ლოტკინზე. იქიდან ჩამორბოდი. გავაღვიძებდი და ზღვას ვარწმენებდი კრუგს. და აბაკლასი და აბატრუკები და აბაისთენი და გესვლი და ვახტანგ გუნაშვილთან დავდიოდი და აბა გვასწავლებს ესა და ისა და რამე და იმისი ამ ბიჭის ერთი სახელიც არ ახსენებულა. ის თვითონ დაარტყა, მოკვდა. როგორ შეიძლება ესე? ეხლა საწყალი ჰამლეტი მოკვდა კობეშავით, ხო? უწესიერესი კაცი. ლამაზი ადამიანი, სულით ლამაზი. ადგენა და ეს მხედრული იყო საიდან სუხიშვილის ანსამბლზე ადრე დაიბადა და მხედრული გაუქმეს. მე კიდე მამული გამეუქმეს. სადაც ორი ადამიანი ამიფეთქდა, ორი წევრი, ჩემო კარგო. და რეები არ გამიკეთებია. სამშობლოს გულისთვის. რატო? თან ახე სახელი მამული. თქვენ ხშირად გიწევდათ გამოსვლა მოისეევის ანსამბლთან ერთად. რა შთაბეჭდილება მოახდინა ამ ანსამბლმა თქვენზე? ეხლა მოისეევის ანსამბლი არის მსოფლიო ცეკვების ანსამბლი. მაგას ჩემო კარგო, ეგენი არიან ხეთები. ეგენი არიან ფრინავით არ მოიდგინე შენა. ყველა ცეკვას ცეკვავენ. მაგრამ ხორუმი ვერ იცეკვს. ეს თული სხვა არის ჩვენი. ეხლა ყაზბეგური რამე რატო ვერა რა? ყველა ბილეთი ერთია. რუსი რუსულად ცეკვავს, სომეხი სომხურად ცეკვავს, თათარი თათრულად ცეკვავს, ისა და ესა და ისა, მაგრამ შენ ცეკვავ ქართულად. აი ეს თული არის. რა თვისებები შეგძინათ სუხიშვილებში ცეკვამ? აი რა თვისებები შემძინა და მე ახლა თვითონ დისციპლინირებული ვიყავი რა, ხო გეუბნები დილიდან რა და როგორ უნდა მეჭამა და რამე და ვისაც ყველაფერი, მაგრამ მან მინორამიშვილი წვერ გაუპარსავი არ არსებობდა. და რა შემოვიდო ტატარამე დალი რო ითხოვა. ლეგენ არ გინდა ვინაც ამოდიოდა ზოგი კახელი მახერი ვიქიდან აკედა და უცბად ამოყვეს თავად ევროპაში რამე. აქ დისციპლინა არ ინდოდა. ის იყო. და იმას შემოწმების აკეთებდნენ ღამეები, ვინ მოვიდა, ვინ არ მოვიდა. ის კი არა, შეკაიკაცო ახლა თავისუფალი. გიჟი არის თავისუფალი შენი ჭირიმე რა. ზნეობას დილება თუ არ აქვს და შენი საქმის სიყვარული, მაშინ ბიზნესმენები ვნახოთ, საზღვარგარეთ. ერთი წუთი დაიგვიანი, აბა. აქ ახალგაზრდა ბიჭები რო დგანან, დილდასამენ, ადა კიდე იმუშავე. ერთი ბოივასო იყო აქ ნახალოკელი. დახკაკოლა ერქვა მაგის მამას. აგორკო იყო. სამასალი შოფერი იყო. ხა ეცახო, ავასკაცეთ. აბა, მე ვიქდი არ არის ეს. შრომა. დრეხი. შრომელი. ადრე აი აქ ვერ ხან ხიდი მადავდგევარ და მაგის მანქანა მოვიდა. და აქედან ერთი აჩკებით და ეუბნე ისაო. მენაგვე გადააყენე მანქანა. თვალი ჩაუკარი მეთხე მიდიმეთი.
მე რა ხო მენაგვე ვარ რა მენაგვე ხარ რა ხოდა რო დაადო ამან აიგდო და ეს მივედი და შეარა კაცო მე ვხენ რა მოხდა რომ მე მენაგვეა ბიჭო შენ ვინა ხარ გვის სამსახურება ქალაქს იმაჩება შენ ვინა ხარ რას წარმოადგენს მაო გამაგებინეთ ეს უნდა იყოს მაგრამ ისიც არ უნდა იყოს რომ ზოგიერთი სკოლის დირექტორები არიან და ახლა ხელოვანი ხალხი ის არის და ის ტენდერებს აცხადებენ რომ ის მიიღოს და ეს მიიღოს ეგეც სკოლის დირექტორს არ იმუშავე აკეთ პატივისცეს ძმაო როცა მიხვიდე იქა მაგრამ ფული ხო უნდა გააკეთოთ და არა პროფესიონალს იმას იზავს იქა აი ეგეთი ის არ შეიძლება წინკობო მიდის უკან ქონება ცხოვრება ეს არის სათანადოდაა დაფასებული ჩვენი დარგი რა ვთქვა დაგეჩვენი მაგალითიდან უმუშევარი უნდა ვიყო რა რატო დამიშალა იმან სააკაშვილის თავრობა მასამე რა დავაშავე სიკეთის გარდა ვითომ აი რეალურად საქართველოსიო ხოდა ეს რა ქვია და ეს ძველი გვარდიელები ვინც ვიყავით პირველი აღლუმი ჩვენ ვეცეკეთ სხვათაშორის მამობა სამხედრო აღლუმი ხოდა გამსახურდია რომ ჩესტი რო აიღო და იცა და თელიანები კაიკაცო ამ ხელა ისტორიული ამ ხელა ისა მაგრამ ძველი ვინც ვიყავით ყველა კადრების განკარგულებაში გადაიყვანეს რომ დაიბახალაია ჩამოხსნა ეს ძველი იმების სურათები მიცვალებელია სორნიათში ჩააყრენა იცით თუ არა მოცეკვავები რატომ განიცდიან ხშირ შემთხვევაში ინდივიდუალიზმის ნაკლებობას ეხლა ყველას ბაძავდით ხოლმე ჩვენ ეხლა რა და ეგ ეხლა რომ მოეწონებათ გესმის რაღაცა იმას იღებს მაგრამ ცუდად კი არ უნდა გადაიღო გენაცვალე ისა იმას სხვანაირი დაბზომა უნდა სხვანაირი ფეხი აი აქედან როგორ უნდა ამოიღო ხელი როგორ უნდა გააკეთო ესა კლასიკაში რატო არის გენაცვალე რომ ეს რატოა რატო ესე არ არის იმალება ხო იმიტომ არის ჩვენ აი ეს არ უნდა დაემან ესე თუ აწვიე მე რატომ ხდება რომ ლამაზი ბიჭი იტყებს ცეკვას ახოვანი და მახინჯდება და რატომ ხდება რომ შეუხადო იტყებს ცეკვას და ლამაზდება იმიტომ რომ სწორად ცეკვავს პროპორციულად ცეკვავს აი ეს არის ცეკვა როგორ დაიბადა ანსამბლ მამულის შექმნის იდეა ეხლა გენაცვალე სუხიშვილის ანსამბლიდან ანსამბლში ვიყავი და 2 წელი მქონდა ესა დარჩენილი რა პენსიამდე ხოდა ეს იყო რა ქვია ტენგიზ დავახიშვილი იყო ერთი მოსხი იყო და მე ჩვენ მურთაზე მოვიყვანეთ იქ ჩვენი დაშლიანი ხონდა მე ვთხარი რომ ის მეთქი სანამ მე მე გავაკეთებ თელამ ცეკვებს თელიმეებს ამეებს იმეებს ამისა მე მეთქი იმას ვიზავ რა მე მეთქი და სახელი დაარქვა მამული დაარქვა თენგიზ დავახიშვილის სიდერმა მოდიოდა დავარქვათო მამულიო აი მაგან დაარქვა მამული და მართლაც რა კარგი სახელია თვითონ ეს გალბატონი იმას იყო კულტურის სამინისტროში მუშაობდა ეთქობა რა მე არ ვიდახია რა გარიგე უნდა თქვა რაც არის როგორც არის ყოველთვის ხოდა აი აქედან მე დაარქვა და გახდა მამული მერე კობა დიდღაშვილი იყო ესეთი იმის სულწვენაცვალე სუხიშვილის ასაფში რო იყო 200 ლარი ჩვენ დაგვინიშნა 800 ამიგე და აბა მოდი და ფორმა კოსტუმები სულ ყველაფერი აბსოლუტურად მე ალბათ გამაჩვენი რა დავაფასე და გაგიჟდა ესეთი ცეკვები და ისე ცეკვებდა ჩემების ხათაშორი რა ბევრ სირთულეებს წააწყდით ანსამბლის შექმნის პერიოდში აი
რა სირთულეები, ძალიან ბევრი სირთულეები იყო საერთოდ მე კიდე სამხედროში. ერთი გენერალი იყო, დაჭრილი იყო ფეხში რა. პოლიტრუკ რო ეძახია. დადიოდა ხოლმე, ხო და? ეს ისა ქონდა რა. პაპკა. უნდა იარო. ამიტომ დაგინახონო რომ საქმე საკეთებ, გაიგე? მაშინ ეს ისინი აღარ იყო რა, გაიგე? ვიღაცები დარობაში, ხო და სულ ამ სამხედრო ამბავში მქონდა სულ დაბრკოლება. დაგირეკ თავლია, ქარია, თმა, პრიკას. ნაიცეკოთი. კაბები დაიხევა. ესენი როგორ მაგრამ არა ის იყო. ბევრი პროვინცია მქონდა რა, პრობლემა რა. ხოლმე მაგაზე მერებები, ისეთი რაღაცები მაქვს, მოსაყოლი, მაგრამ ძალიან ბევრი გამოგივა თქვენა. არა, უნდა ვისაუბრო. ხოდა. ბევრი რაღაცები. ეხლა შევარდნადე რასაც იტყვისო. ეს პოლიტრუკი მეუბნება. შენმა მოცეკვავენდო უნდა უჩე კვირაში ერთხელ რომ ის უნდა იყოსო. ლექცია დაგიკითხოთ და რა თქვაო შევარდნადე. ვა, ვითმე სინარე ცეკვაც მაო. ის ხო არ არის. ნუ ახლა აბა განვითარება. ერთმა გენერალმა პოლიკო გონზოგა კონცერტი. ხო და იქიდან კიხვინებს ცხენი და ბაკუნია რაღაცები და ეს რადის შეეუბნება, რადის. შენ მოხსნი ხოლიდან, იმასაც ვერ მიხვდა, ეს მისო ცხენის ბაკუნი იყო. გაიგე და რადის საწებოდა თო. ეს ის. აი როგორი რაღაცები, ბევრი წინააღმდეგობა. ძალიან არაპროფესიონალებში რო ხარ, ძალიან კეთილია. ამაზე როდის მიხვდით უკვე რომ მამული სათანადო სიმაღლეზე იდგა? აი ხლა მე პირველი პლეადა მივიღე. დავაკეთე 1900 ესე 99 წელს იყო ეს. აი ხო გითხარით, აი უკვე მაშინ იმათ ემაცვალე. როგორ რთული პერიოდი. მარა მე თვითონ პრაქტიკა და მე თვითონ ვიცვედი და მე თვითონ ხელი, ფეხი, რამე და მოკლედ დოლიძია ერთი იქარი რა ქვია ბათუმელი ატარულს ეკავდა რა, მაგრამ ისეთი ატარული იცეკვა მე რო უთხარი, ნუ ესე და ცოტა ისა და ესა რომ დაანგრია. და დაწყებული სიორიდები იყვნენ, რომთაძეები იყვნენ, დაშნიანები იყვნენ, ვიღაცები იყვნენ კიდე, კაი მოცეკვავები ძალიან. ზის ესე იგი მე მაშინ დაფინენ მაგრები. იმიტომ რომ ხო გეუბნები თვითონ აი ეუბნები როგორ უნდა თავი როგორ უნდა დაუკრას, როგორ უნდა გაიაროს. ეს ნუ რამხელარანია მასწავლებელი, კარგი მასწავლებელი რო ყავს. აი ამაშია საქმე, მე მაგალითად ხო გეუბნები გივიკოდერაშვილი რო არის, რა იმის უწვენაწევი. იმას დავდევდი. ის რო გააკეთებდა, აღარ ახსნა. მეორე ხარაერად გააკეთებდა, მე სახში ფიქრობდი როგორ გააკეთა, თორე აი ეს რო ილეთი დაეშალა. აი ეს რამე არის. აი ამ ხელა ნაწალები მაქვს მე პირადად. და გადავეცი. ჩემ ყველა მოცეკვავე მაგარია, ჩემი და ვენაცვალე. ჯერ კაცობას სწავლობენ. აი მე და ბუჩუკური გამოვედი და ამან ჯერ კაცობა გვასწავლა. ამიტომ არიან ესენი ადამიანები. ვერა ვერ გადახტება რა, ვერასოდეს. მარტო ჩემ მოცეკვავებს არის, ბევრი არის. კაი ქორეოგრაფები, დისკარიანი არის შოთიკო მაგალითად. ჩვენს სტილში არის ის მაგარი ნიჭიერი ბიჭი. როგორ შეიძლება არა თქვა ეგეთი რამეები. თორმეტი რა. ტოტალს ნიშნავს რო იცოდე. კინტო არასოდეს თავადაზნაურს თოს არ ეთქოდა, ისე უნეოდა თავის ტოლს. არ სომხური ეხა და არაფერი. ტოლს ნიშნავს, გაიგეთო? ანსამბლ მამულის რომელი მოგზაურობა გახსენდებათ ყველაზე კარგად? მოგზაურობა მახსენდება მე, ჩემო კარგო, მე მთელი მსოფლიოს დავარტყე, ხო?
მაგრამ კახეთი. აი ესე თავები ხუნდა. დაამთავრეთ ვიდეო კონცერტი. დროზე ზავოდი გელოდება, კაიგე? ყველას თავდაკიცა. აბა სუფრა და აბა სიმღერა და აბა მოდი რა და მოკლედ ღამე არ გეძინა. 30 კაციანი მასო გაგიშლის რომ გინდა თუ არა ჩემთან და წამოხვიდეთ და სუხიშვილები და ისა და ესა უართ ხوار ეთქოლე. და ვალიდელი გედო პიში და ისე ტრიალები ხაერში. ეხლა ხო იცინი იმას გონია ეხლა ეს ადვილია. დაამთავრეთ ვიდეო. და ნუ ის იყო ჯიგარი იყო. აი ეს იყო ერის. სტუმართ მოყარეობა იყო რაღაცა, მაგრამ ეხლა არა ხახდა. რასიზა. მაგრამ მაინც რაღაცას ერთი ის მიყვარს მე ყველაზე, მაგრამ სოფლიოში. აი ეს ლექსი ნონეშვილის. ერთ ხილის გულს ხადმას ძმურად გაუყოფს. მას თავისთვის განა მეტი უნდა. სულს მოყარეს გულის კარი გაუღოს. სახლის კარი ღიარებოდა. ერი პურადი გულვარდი. სტუმარს ღვთის კაცათვლიან. არის ასეთი ქვეყანა მას საქართველო ქვია. ინახიათ ესეთი რამე სოფლი. ერთმანეთი უნდა დავაბატოთ ჩემო კარგო. აი ეს არის. რით გამოირჩეოდა ანსამბლი მამული სხვა ანსამბლებისაგან? განსხვავებული ის იყო, რომ მე ხო გეუბნები, თუ განსხვავებული ცეკვებია საერთოდ. დღესაც თუ უყურებთ თქვენ, სულ განსხვავებულია. არასოდეს მე ერთი კალბატონი მოვიყვანე რა, დიდი მოცეკვავე იყო, ეს თოხიშვილის ანსამბლში ხო და. გარდაიცვალა. არც მინდა ასე მგონია თქვა, არ მინდა რომ თქვა. ასე მგონია ცოცხალია თქვა, ხო და. დაიწყო იქ თოხიშვილის ილეთების და იმების. მე ვუდგარი კალე მე ეგნი და მე ვუდგარი რეზულტატურად ვიცი, მაგრამ მინდა მე ჩემი უნდა რატომ და მოვიპარო მე მათგან ერთი. ვადა გააკეთებდი ჩემსაც, შემოკარგო. რომ შვილი ჯობდეს მამასო, ესე უნდა იყოს რა საერთოდ რა. ვაფშე ცხოვრებაში. ვადა იგონებდი სხვადასხვა ილეთი არ გამეორებულიყო, ეს არის იმასაც და ესა და თელიაბები. იმიტომ არის მანდა. სვანოში 122 ილეთია დათვალით, აბა. მაგრამ ქალი ცეკავს ქალურად ცერებდე და კაცი ცერებდე. აი ეს ყველგან უნდა იყოს. ეხლა მე რომ ყოლოდა მაგალითად. ქუჩის ბიჭები ასკრებე ისენი რამე და წარმოიდგინე ეხლა და რა იქნებოდა მაგრამ. რაც გავაკეთე, ნუ გავაკეთე რა. ანსამბლ მამულში შემოქმედებითი კუთხით რამდენად აძლევდით თავისუფლებას მოცეკვავეებს? მე მოცეკვავის გასწავლობდი. მე ვეუბნებოდი, აბა ეხლა შენებურად აი რაღაცას გავაკეთებდი. აბა შენებურად გააკეთე, აი ბუნებრივად გააკეთე. ისეც გააკეთებდა და მე ესემ და რომელიც უკეთესი იყო იმას ვაკეთებდით. ერთად. მოცეკვავესთან თუ არა გაკონტაქტი, შენ არაფერი არ ახარ. მოცეკვავეა ყველაფერი. ეგ არის შენი ფრთები. და იმიტომ არის დისციპლინა, რაჩოში დისციპლინა უნდა იყოს. აბა ერთი დაეგვიანოთ. სიგარეტი მოეწიეთ ჩემთან. ვარიანტი არ იყო. ნუ და ჩუმად ეწეოდა ხოლმე გადიოდნენ რაღაცები და რაღაცები. ვაძლევდი კი არა, აბა ოღონდ რაღაცა და მოდი. ხოლო ჩვენი სკოლა იყო, ჩვენი. ეხლა თეატრ როკაში რაღაცები არის ისეთი, რომელიც თვითონ იმას აკეთებს. ხოლო აი ამ იმითი სტილით, აი ამ ცეკვით. ეხლა გურამ ბუჩუკური ერთი. მოცეკვავე ეგეთ მეოთხე პლეადა იყო. ხო და სიურპრიზი გაგიკეთე, თეატრ როკა გავაკეთეო. ხო და გააკეთა თეატრ როკა. მე მითხრა რომ იცი შედახევარზე მეტიო. ჩემო მოცეკვავებმა გააკეთესო. ეს უყურებდნენ ბავშვები და აი ეს სკოლა წავიდა, გესმის? უკვე. ეს არის სხვა სკოლა. მე ახლა ჩემთან არ ვიშებ შენიჭირება, ჩემზე უკეთებიც არიან და ისა, მაგრამ ეს ესია რა. ხო და რა ვიცი. მე კიდევ ვიმეორებ რომ არ უნდა დაიკარგო, ჩემზე არ არის. მე უკვე მე შეიძლება საერთოდ უკვე
გული ისე მაგატეხილი ცხოვრებაში რომ აღარ მე დაკეთ მოხედა. კარგად იყვნენ რა. ეს იყო ჩემი ცხოვრება. დედა გარდამეცალა, დედა. და ჯარი აკავრობა კლუბებში და იქით ინათებს ვაკეთებდი, მე რას აკეთებ? დედა მოგიკვდა. ვინ შენ გაგა ისეთი ფანატიკი ვიყავ მე ჩემი საქმეს. და წარმოიდგინე როგორი გული უნდა მქონდეს. დაწყვეტილი. ერთი არებას უქნიათ, ხელები მოაწერეთ, რაღაც გააკეთეთ, მოდი ზაურ პაპიაშვილი. აღუდგინოთ რამული, რაღაცა იმას ავქნათ, რაღაცა. რატო? არა არ ეკცევ ამას ყურად თუ ვარჩი არ აინტერესებს. ბოდოლები აკეთებენ ასამეთ 400 ბავშვი ყავს, შეკაიკაცო. იცის რამე? შეგეკითხოს მაინც რო აკეთებს რაღაცას. არ შეიძლება ესე. ცეკვის დადგმისას ხშირ შემთხვევაში რა იყო თქვენთვის ინსპირაციის წყარო? მუსიკა რო დაუკრავდა, და ეხლა მე ყოველთვის ეხლა ბოლოსაც რა. სულ სხვადასხვა მე არ ვიცი რა შეგვიძლია. მე თვითონ აი რო გამოვიმართებოდი, გასვლის ვარასე მე არ ვიცი რა შეგვიძლია. ყოველდღე ცეკვა სხვადასხვას. მუსიკას რო გაიგებ და ეკუთას როგორ უნდა თაფსაი მუსიკალურად და მოდის ეს თითქოს ღმერთი გაძლეს. გამიგე ეს შიგნით ჯიგარი უნდა ქონდეს, ჯიგარი. რო ეს იმაძრა. რა ვიცი რა ვერ აქვს მაგას რა. დაახლოებით რამდენი ცეკვა დადგით მამულში? 18. რამდენად ერეოდით მუსიკალურ კომპოზიციებში და რა პრინციპით არჩევდით კომპოზიციებს? მე მაგალითად ყოველთვის სუხიშვილის ანსამბლიდან გრუპა მივდიოდით, მოდიოდა რუსთავის ანსამბლი. ჩემი ანზორ ერკომაიშვილი, უნიჭიერესი კაცი, ექთიმე თახაიშვილის მაგას. უნდა მაგათი მომღელები. ხო, და მე ყოველთვის სულ მომღელებთან მინდოდა. ჰამლეთ გონაშვილთან ერთად ოთახში ილო ზაქაიძეები ისინი ესედა მე რომ მესწავლა ეს სიმღერა. მაგადგან. და მე აი ეს იმაში რო არის თეატრ როკაში ეგ ილო ზაქაიძე გურამი იყო ბაქრაძე ლოტმარი. და მაგან გააკეთა ეგ მუსიკა. რამენაღოლება დაგიგეროლოს ზენა ქარმადა თენამა აიგა. წარმოიდგენ ახლა გარემექცებული ეგა და ტასებში და იმათი. რა იქნება? როგორ უნდა უღალატო შენ მაგარ მუსიკას და ეს არის შენი ეკლესიები, ძველი ეკლესიებია, მაგრამ აშენებენ ახლებსაც, მაგრამ სული არ იკარგება ისა. როგორ არ უნდა წახვიდე წინ? როგორ შეიძლება მოვთქვი? დიდეგენერე ტრადიციაზე მიჯაჭულობა გაყინოს ნიშნავს. ამაზად განავითარე რა. აკეთე მიხედე ამ წელს. როგორ შეიქმნა დიანას ცეკვა? ეხლა ეგ დიანა მოვიდა საბალეტოს სტუდია ქონდა დამთავრებული. მე ეხლა მაღალი კისტერი გასვეს ძველი თითები რამეები რომები და მე თვითონ აი რაღაცნაირად თქვი რომ ეხლა მე ჯერას არა ვდგა ჩემო კარგი. ჯერეთი მინორამიშვილი ცეკვავდა მაგას და მე რატო ხო შეიძლება მე სხვა გამეკეთებინა რა? რატო? გავაკეთე ეგად. აი გოგო როგორ უნდა იცეკოს მე აი ესენი რო არის და ესენი აქ სუხახური აი ესენი ქართულია. დასმის აი ესენი აი ეს ქართულია. ყველაფერი და ეს მუსიკა ილო ზაქაიძე რომ მღეროდა აი ეს მოკე. დაიგვიანის მისამღერია თქო და Magrama salamu tumo keresukuri akdan motitesukita mere itkeboge ramena golobada gikerolos sana karmada denama
იქნება ერთად ჩაგაყარო ჩვენობა ბედმა და წერამა ჰაიდარი და მიდის რამიგე წოდია ჩემო კარგო რომელი იმას გიძახს ვერ გავიგე შენა სოფლიო გაჯობებს შე გამაგები ეს დღეს იყო რა ლაპარაკი იყო რა ახლა რას მღერია თბილისო ისა ესა და თბილისი რა შუაშია რესტურანით ეს სოფლიო აიტაცა ესე იგი ესა და ამაშენ ამახინე მეთხარი მე რაღაცაზე ზურითან მეთხარი აი ლერე მღეროდა მაგალითად საქართველო დედამიწის ყვავილენა არია სილამაზით ნატრად ქმული ნატრიტუალია ამას მღეროდა და გარემექსტრი და ნამდვილად გასმეთკი რა ესე ზურგი და შეაბბრუნდება და კიბერდეთა საქართველო დედამიწის ყვავილენა არია სილამაზით გადაგდეს თუდი იქნება მე ხლა შეხარ რა ქვია მაგრამ მე მგონია რომ მაგარი იქნება აი ამას თუნდა მასაკნა ეხლა არის ისეთი ლეტვარი დაამაგრები არიან მაგრამ ვითომ არ უნდა გადაუხისა ეცეთ რაღაცა სიმაშვებიან ახლა არ მინდა ეხლა იმათ აი ამერ ეკონომიკა ზუსტად იმიტომ გააკეთა რომ კომერციულად გააკეთა აი მთელი ისენი ნუგზარ გელაშვილი მღეროდა ბოლოს და დაუგარეთ რომ ხანძას ელდაეთო და დაარტყავდა ზავით ბოლოს და იმ ხელატაში იყო ოლა ამარგელებტრიშვილი კიდე სამჯერ არ უკრავდა ორჯერ უკრავდა ეს უნდა მოამატრებს ისე უნდა გააკეთო მაყურებელი რა დაიგვიანეს თუ არ დაიგვიანეს გეიგეთო იმათმა ესეა რა ანსამბლ მამულში ყველაზე ხშირად რომელ სიტყვას იყენებდით შე არა პროფესიონალო ხაჯო ვინმეს უსაფუძვლოდ გაუკრიტიკები ხართ ეხლა სხვათა შორის როდესაც თელთა როგა დავდგე არ მინდა ეხლა მე ვთქვა მაგრამ სმულში მაქვს მაინც მე არა ვარ ისეთი კაცი რომ ეხლა მე იმანეს და არ იცის და რა ქნას უბედურმა არ შეიძლება ხელებიო არ კონდეთ ჩაკეტილი ესა ჩაკიდებულიო ქალებს და კაცებს რა როგორ შეიძლება ეგაო მე ეთმა მითხარ ისა როგორ ქართული ხალხი ხელთ ჩაკიდებული ცეკვდა და მღეროდა და ტირში და ხილში ცეკვდა და მღეროდა მაგრამ რაღაცა ხო უნდა თქვა ერთი მეუბნება ეს ხო არის დამდი ტატოდი ტამ ტარა და თამ ტაში ხო ყობა ეგრე ერთი და ეგ ესპანური ტაშია აი მე მითხარ აბა მითხარი სომხური ტაში რომელია უკრაინული ტაში რუსული ტაში შენახარო ეგრე ყური არ აქვს მე ვთქვი მუსიკარით და რანაირად ვახტები ქორეოგრაფი ქემეთ რანაირად ახარ ქორეოგრაფი შო ტაქსი მაიწყოდეს რომელი იცოდე ტაქსი ზაურ თქვენი მოსაზრება თანამედროვე ქართულ ქორეოგრაფიაზე თვითონ თანამედროვეობა ლისეჩკაიანა თქვა ეს არის ტალანტი როგორ აკეთებ როგორ გაივლი როგორ გამოივლი აი ეს არის თანამედროვეობა მაგრამ კი არ უნდა გადაუხიო რაღაცები იგა შედალეჩინო მოწოწეკე მაგალითად ჩოხებით არ მიწეკვები აი ბოლოს რა ქართულში იყო ჩემ იცი ყოდი აი ესეთი წაროჭკებით რაღაცა შალებით გესმი და არ მქონდა იმის და სხვადასხვა ფერებში მე მინდოდა რომ აი ესეთი მასშტაბით გამეკეთებინა რომ აი როგორ შოტლანდიელებს ეხლა ტყაპუტები ქონდათ ის ქონდათ და გააკულტურეს ეს სამოცი რა და რამე და მეთქე ესე ვიცეკოთნას კი რა და საინტერესოა აი საინტერესოა ეხლა უყურე განამეამერონულ დასაწყის იმაში როგორ გეკადრება მაგრამ აქ შეკრული აი და ყველა ერთი და იგივე კოსტუმის გამოდის მაყურებელს გონია რომ ერთი და იგივე ის არის ცეკვი აი ახლა ეროვნულ დასაწყისში ახლა ეს უყურე რა ვიცი ხო გათანამედროვებული ეროვნული კოსტუმები იყო ისე მომეწონა გასმის მე რა სხვა აი დათათუთაშკიაში ნახე რა როგორი ისენია სხვადასხვა ფერებში და სხვადასხვა იმეებში არის ხო შეიძლება ეგეთი რამები გაკეთდეს კაცი
ეხლა არ ვიცი მე ხატრობით იმაში რა თქმა უნდა ვინც იცის იმას ეკითხები მე თქვენ რაც იცით მე ის არ ვიცი და მე რაც ვიცი თქვენიც არ იცით ხო ვთქვათ ესენეთი უნდა შევასწროთ ამით ეს არის რა გახდა ანსამბლ მამულის დაშლის მიზეზი მე არ ვიძახი რომ ჩემი ანსამბლი ვთქვათ პირველია და რაღაცა ყველა კარგი ანსამბლებია ნუ ეხლა შეხედათ და შეხედენ რა არის და როგორ არის მაგრამ ის იყო ეს თვითონ როდესაც პირველად საქართველოშიო და რაღაცაო და ისა და შტატების ამბავი იყო და ძველი ვინც იყო ძველი გვარდია სულ გაანთავისუფლეს გაიგე და მოყვა ეს ანსამბლით იმაში ამაში რა კადრების განკარგულებაში ხოლო მე აღვაძეთ და არაფერი და მე შეიცვალა და დავჭით ესე ნუ ახლა წლები გავიდა მე მას არ ვიძახე მაგრამ მამული სად არისო გვერდა აგერ მთელი მადლებები და მთელი შეგვარდნადები და გამსახურდები და ყველასი საერთოდ არა უნდა იცოდე ყველა ერთმანეთის დაფასება ვინ ახარ ჯერ ცეკვა არ იცი მაიმუნ მამაძაღლი აღარ მინდა ნერვები მეცლება და შენ მე მოდი რა ისწავლე რაღაცებს რო აკეთებ თორემ მე რეგეთ გამერთ გააკეთე სილეთ ხარ გააკეთებს და გავაპარდორებ მაგდენეზე წვივალ მე ის ნიჭიერი ყველა ერთად ვიქნებით უყალა ვინც იცის აი ცეკვა კარგად და კაცი რო არის თავარი აიგარი ფიქრობთ ანსამბლ მამულის აღდგენას როგორ არ ფიქრობ აგერ ახლა ჩემი გურამი უჩუქურია ის მე იმას ვიზავე ამას მეთხარი შვილო მიდი განაცალე მე ვიქნები რა ჩვენი კონსულტანტი მე აღარ მინდა ორჩა ყველაფერი იციან თუ ჩემ კახას ახსოვს კიდე რაღაცები დავძახებ მეთქე მოდი აბა გახსოვს როგორი იყო რაღაცა მივხედოთ ერთმანეთს გავაკეთოთ საერთოდ კარგი საქმე გამოცოდებიან ეს ნიჭიერი ხალხია ეს ბავშვი მე იზრდება მე მიდის სწავლობს მიდის მე კიდე თავიდან მე კიდე ისა უნდა ყავდეთ ერთად სიყვარული თავცაბლები რაღაცები გასმის აკეთებული მაგრამ აქცევენ ყურადღებას არ აქცევენ ამიტომ ჩვენ კიდე გიმეორებ რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ თქვენ ხართ ეროვნული ხალხი და დიდარი ხალხი გამიგე და მაგას მივახსენებ ჩვენ თუ ერთად ვიქნები სულ ყველა მაგას მივახსენებ აუცილებლად რით განსხვავდება ქართველი და უცხოელი მაყურებელი ისინი გაკურებულები არიან და განციფრებულები ეს რა არის და ეს რა არის და ეს რა არის რამე მაგრამ აი ესა ქართული მაყურებელი ძალიან პრეტენზიულია მე ძალიან ეხლა ეგრე ტასში ყველა და ჩამაიავეთ გიკრავენ ტას და იმაზე და აუ ბრავო გამიაცისენე ტასში თუ არ გაგიკრეს და კარგად იყავ მაგ მინახარ მაგრამ აი გასხება ხოდა იყოს ეხლა არის ხო სომარამ ხედეს ეკვა ფრიდონას ეკვა მე იმათი ვახტა გუნაშვილი ის ურჩება რამდენიც არ უნდა უყურო ტერო მაგრათ არის და სწორად ნაცეკვია ის ურჩება და მაიმუნის უღაცის ეკვა მე არ უნდა იკადროს ვინ უნდა იცოდეს არ შეიძლება ეს ამ დიდი პაუზის განმავლობაში თუ გიფიქრიათ ახალ ქორეოგრაფიულ კომპოზიციებზე სულ ყოველდღე აი ხლაც ამაკ მაგარი აი ეს ხონახეს აფხაზეთის დაცემისის მაგარი მაყარი გაკეთებული რატომ იცი კან პოლიტიკაცა და სიყვარულიც არის იქ აფხაზი დედაც აფხაზ შვილი რო დაკარგა იქ და ველში ამოდის დაკარგული აფხაზურად იძახის ის
აქეთ ოსი, ოსურად, აქეთ ქართული, თანდაც და გაიმარჯვა სიკტილმა. რა გამარჯვება, რის გამარჯვება, გაიგაცო. იმის დედაც დაობდა, ამის დედაც დაობდა და მოხდა ესე. აი ამიტომ არის. რომ კულტურა უნდა შეგვარიგოს. და კულტურა უნდა გავიტანოთ ეს ყველაფერი. რამდენად ითვალისწინებდით კოლეგების რჩევებს? ყოველთვის ვითვალისწინებდი. ყოველთვის. დაჟე მეკითხებოდი, აბა ეს მოგწონს თუ როგორ არის. ოკეი, გენაცვალე. სტალინი და სტალინი იყო, ესე რომ დადიოდა ჩიბუხით, აკაკვი думаете, товарищ Красавский, товарищ Сталин. Ესე, აკაკვი думаете, товарищ Езов, товарищ Сталин. А я так думаю. ეკითხებოდა, შეგაიკაცო. მარტო რქახი არა ხარ, შენი ჭირი მე რა, შენ ნახარ და სხვა არავინ არ არის. დიდეგი მეორე, არ შეიძლება მაგით გარეშე. რაღაცას სულ აბა ეს მოგწონს თუ როგორ არის, აბა ეს ხელი ეს. რომელი? სულმაში უნდა იყოს, თუ თვითონ უნდა იყოს მაგარი. მოწეკავე. მაგარი როგორ უნდა აჩვენო. ესე თუ არ იცი ბიძე რა პრეტენზია გაქვს. თვითონ მოწეკავე შეუძლია, ეს გააკეთე, ის გააკეთე, ეს გააკეთე. ზამზარებს გააკეთე. ეგრე ახლა მაგრები როა ყველა და მამაჩემი ახლა ეს და იმას გააკეთებს შეგვაც. შენდადეკი ეგეთ და გამოხვალ იქ და გამო. არ არის ბიძია. უბედურება ამაშია რომ საავტორო რო არ არის ამაში. საერთოდ. ყველაზე მეტად ვირა გააკეთა. ყველაზე მეტად რა არ მოგწონთ ადამიანში? ადამიანში მე არ მომწონს რა იცი? მატყუარა კაცი. ტყუილს რო იტყვის. იყურებს თვალში და სხვა რამეზე ფიქრობს და რაღაცა ის. სულიერად არ გეწვის და გიგემ. ინახარ და მე რაღაცას რო იტყვი, აუ ზაური მძიმეაო. ის არის. ინახარ შე რასაც იტყვები, რაც იმაშვები, რა ფუჭტე ხავ. რა იმეშვები აქ. კაცმა შეიძლება ფერებიც ფულებს ითვლიან რა. და იქიდან იმაშვები. ყველაზე მეტად რას აფასებთ ადამიანში? ადამიანში მე მომწონს. აი რო შენ თვითონ გიხარი ადამიანს რომ პაპის ცენდეს, რაღაცას რომ გაუკეთებ. რაღაცაზე რომ ფიქრო, ყურადღებიანად. აი ესეთი რო არის. თუნდაც დაგირეკავს როგორ ახარ. აი ეს არის ჩვენი ცხოვრება, კაი კაც რო ელაპარაკები გენაცვალე, სიცოცხლე გემატება. და ეგ უნდა ისწავლო. თუ გაგიწვიდა ქუჩაშიც ვერ გამოხარ შეუბედო. ვაჩო ცხოვრებაში არ ივარდებ. არ შეიძლება. დღესდღეობით ბევრს საუბრობენ ხელოვნებაში არსებულ შემოქმედებითობის კრიზისზე. როგორ ფიქრობთ, ქორეოგრაფიაში შემოქმედებითობის კრიზისია? მაგარი კრიზისია. ყველა ერთმანეთს ვაძავს, ყველა ერთმანეთსგან იპარავს, ყველა ერთმანეთს შეიძლება ჩოხაში ისე ეხლა დამთავრება ჩვენი მოგონი ესენი და ისენი, ხო კაცო, თემურ ხოზაშვილების და დათო გოგიები და ისენი გაჩვენა. რა ეხლა როგორ დამთავრდება? კი არ ეკითხებენ ასე. გოდიში და ერთ ადგილს აი ესე ჩოხაში აი ესე ამთავრებს. რაღაცებს აკეთებენ. შეიძლება შედალოცი რომ ერთი გადმოხდა, მეორე გადმოხდა, მესამე გადმოხდა, ერთმანეთი ნახტებები? სხვანაირად გადმოხდა იმან, ის სხვანაირად გადმოხდა, ის დამთავრება ამას სხვანაირად, იმას სხვანაირად. როგორ შეიძლება ერთფეროვანი იყოს ესა? თქო და თანაც არ იცი დადგომა. თვითონ. რას მიიჩნევთ თქვენს ყველაზე განსაკუთრებულ წარმატებად? რას მიიჩნევ და დიდი ის როგა გაო და რამე და გაიგე და აი ეს იხარ და ავტოგრაფებს და წადი რა თავი დამანებე გიტარო გიხარია. აი გარი რა გახა გამიგე შენი სულს რო გადაცენ გასმის? აი ეს არის. რო შეგაქებთ კაცი ბიჭო. რომ მოგერი ხარ, გაიგე? განატყუილად, ნახდათ. და იმასაც მოგიტყვის რომ ეს იქნებ ესე ჯობია. აი გარი ძმაო, ეს არის, სხვანაირად არ არის რა. ცეკვით საუბარი შესაძლებელია? კი. აი მე რო ვიწყებდი.
ამ ვარძიას. რა ვიგინებოდი, ბიჭო. მაგრამ ეს გინება მუსიკასთან ისე იყო შერწყმული, რომ ვერავინ ვერ ეგება, მე ვიგინებოდი. ცხონებულ შალიკო მუთხრა რამეშვის. იგინებაო, ზაური რო იწყებს ცეკვას, ცაცქურაო, იგინებაო. მაგრამ რომ არ შეიგინოს ვერ ეცეკვებს. ის ისე იყო შერწყმული, გასვლითო. ეს ახლა შეძახის ვერ გაგები, ვერ იმასიდავდო. ხმას ვერ ამოაღებინებ. ფინალე როგორ გეკმარა. აი, შევადიოდა ხოლმე, რა ქვია. უსრამაკობია იყო თოფუსა და მერეს რადუ გაბელია და ესწენე და ჩარდა სახე და გამოგარუჩავა და ესწენე ჩალეცარ და სახით იმაშებოდნენ აყავდათ მაყურებელი აი ეს დაიგარგა ეს თვლი მომეც ყველაზე მთავარია მაგრამ უყურე რა სიტუაცია ადრე ერთ ვეხმარებოდი რაღაცაში რა გასწორდი ფეხი მაგუნე ვეუბნელი დოლი გარმა მოვკრავ. და ჩუბილმა რატომ უყვირი ხარ მას? მე ვითხარი, ეხლა ესე უთხრა, ფეხი მოღვნე. გაიგეთ მე ვთხარი. გამიგე. მაშინ ეგრე ხელით არც ხინკალი უნდა ტამდა. ეს არ უნდა ქნა რა, ეროვნული კერძია. შეკაიგას ეს შედახილი არ არის, რაღაც არის, რა დოხე, მაშინ რაც იყო. გამიგე. ხშირად კარგი მოცეკვავე, კარგი ქორეოგრაფი გონიათ. ამ პირიქით, როგორ განსაზღვრავთ მათ როლებს? მე კიდე გიმეორებ, რომ ვახტანგ ჭაბუკიანმა, რომელმაც ეს შეიტანა ყველაფერი კაცის ცეკვა, მსოფლიო, იმან თქვა, რომ დიდი მოცეკვავე შეიძლება კიდევ ვერ გახდეს დიდი ქორეოგრაფი, მაგრამ ცუდი მოცეკვავე ქორეოგრაფი ვერასოდეს ვერ გახდებაო. ხომ დააჩვენოს როგორ აკეთებ როგორ. კიდე ამას ვიძახი მე რა. რამერა შეიძლება. ბავშვო გაფუჭდა. კი არ გაფუჭდა. კი არ გაფუჭდა გენოცა. არასწორად ასწავლეს. არასწორად. არის ის თვითონ და არასწორად ასწავლეს და მე გაფუჭდა. კი არ გაფუჭდა. რო გაიზარდა. ის დანახინდა. არიე შემოკარგო ანსამბლ მამულში ყველაზე ხშირად რაზე შეიძლება გაბრაზებულიყავით? დაგვიანებაში ამ დროზე თუ არ ჩაიცვა ან თუ არ გამოვიდა 1 საათი თეატრეთა არ გახოდა გასმინდა რასაც ამაზე ბრაზდება რამდენად აუცილებელია დისციპლინა? ვარიანტი არ არის დისციპლინის გარეშე როგორ გეკატრება რაგბი აიღე, ისაიგე, სპორტი აიღე, როგორ გეკადრება, გენცალე, პარნოჯი, საუნაში ტალკაობენ და ისა და ეს ცეკვა არის, როგორ შეიძლება დისციპლინის გარეშე შემოგევლე რამე. ასე ლაპარაკობ. იმას არ ეყვარს, ის არის ცუდი ქორეოგრაფის გაზრდილი. იმან, ამას დისციპლინა ვერ ასწავლა, ძმოობა. და ისე მე უნდა დაიწყო ცეკვაში. და არა ისა სიგარეტი შემოხიდა იმას, დარბაზში. როგორ შეიძლება? რამდენად მნიშვნელოვანია კრიტიკა ჩვენს დარგში? მისაღებია ძალიან. მაგრამ ისეთი გაკეთება, იცი რა, თვითონ უნდა იყოს პროფესიონალი მაგარი. რო დაიგე, გააკრიტიკა. ეხლა დიანას ცეკვას ხო თვითონ თქვით არა? აბა რამდენ მაყურებელმა და როგორ, მაგრამ ზოგი იტეხის ეს რა არის? მე რა აცვიაო, შავიო ესო ისაო და ზოგი ერთი იმაშება. აი რაღაცად მოგიძებნია მეცი. მაგრამ იცი რა შეასახმე. კანდიდატებას რო შეხედავ, კარგი უნდა დაინახო. რამდენი ცუც დაინახავ, რამდენი დგინდა, ხო საერთოდ. არასვის არის ის შეხედავ. ამიტომ ეს მე როდესაც ვახტანგ გუნაშვილი მე არასოდეს ჩემი ცეკვა არ მომწონდა. აი იმიტომ არ არის ბევრი გადაღება. სულ ის მინდოდა გესმის უფრო მეტი და ვახტანგ გუნაშვილი რო ამოვიდა სცენაზე და მითხრა აუხ რა მაგარიაო მომეწონა უკვე გესმის თორე ყველა მეუბნოდა მაგარიაო მაგრამ აი მან რომ მითხრა ის უკვე სულ სხვა რამეა ჩემ სიხარულს საზღვარი არ გქონდა. ქართული ცეკვის მოცეკვავისათვის რამდენად მნიშვნელოვანია საბალეტო ელემენტებზე, ანუ კლასიკაზე მუშაობა? ეხლა უყურე.
ეგ კლასი მეთქი ყველა მიწის საქართველოში მე შემოვიტანე რატო? მივდიოდი დილას მე აი შარადინში ვცეკვავდი. სამი თვე რომ მივდიოდი სოხუმში ხომე რა ბიდაჩემი იყო და იქ კლასი რამე ეს აუცილებელია. პატიომი მალე რა ნახტომი გესმის. ეს თუ არა ესე გაკეთეთ რა არის? ეს შემოვიტანე ჩვენ მეთქი. მე და ხოძაშვილმა და გოგი ჩაჩავა. რეგეთი რამები არ არის საჭირო იქ რა ზედმეტი. აი ეს არის ნაღდი. რომელსაც მთელი ჩემი მოცეკვავები ამ კლასს გადიან. ყველაფერია იქ. ცხოვრებაში რამ შეიძლება მოგცეთ ყველაზე დიდი სტიმული? სტიმული აი ეს არის მეუღლე რო გეტყვის. ყველაფერი კარგად იქნება, შენი საკუთარ მეუღლე. რო გეტყვის და ის რო გახარებულია და იმის სიტყვა ის რო შენთვის ყველაფერია და აი ეს რო აი გარი ჩემი ცხოვრება რა. სტიმული რა არის? სტიმული რა, თავსაც უნდა რომ ყველაფერი კარგად იქნება. პატრიარქის ლექსი რო არის. ხო, როცა ვარდები დეპრესიაში ატყობ რომ შენი ტანჯვა იქნება, ასე მოვხეთ ისეგეთ ასკი რომ ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი იმითი ერთმანეთი, ახლა მიხარია თქვენ ერთხელ უყურებთ. არ არის სტიმული უკვე რომ მაცოცხლებ, გესმის? ამოიყვანე კაცი და ემატკენ რა გეშინია ჩემო კარგო იმან ეს არა თქვას იმან თუდი არავითარ ჩვენ მიდავით ერთ ჩემთვის წამგებიანია თუ მომგებიანი არა მე სიმართლის გვერდებია არ მინდა მე გაუჩიკეთ ლატარი კი არა ვარ სიმართლე უნდა თქო სიმართლე შენჭირე მაგრამ ეხლა მე ტელევიზორებში გამოვიდე და ისა მეტერში ვეთქვი კაცო იმასაც არ მინდა. არის ზოგიერთ ახალგაზრდობას მაიმუნობა მოწონს. თუში ლაპარაკი. სულდერო აქვს აი ესე. თითქოს სულ დაკონდეს. ეხლა ეგრე არ არის. რას ნანობთ ცხოვრებაში? ძალიან ცუდად წავიყვანე ჩემი ცხოვრება. ბევრი შეცდომები მქონია. უნდა წასულიყავი მოისწევდა. იქ მიღებული ვიყავი. გოგი ჩაჩავა და ეს. ხოძაშვილი და აღარ წავედი აქ ნუ საწოლეკ ერთ მერხიდან ერთ მერხზე გავიზარდე ჩვენ გაიგეთ და ისა და მეთქი მივალ აქნეთ მე მოისწევთან აი მაგას ნანობ ძალიან მაგას რა არის თქვენთვის სამშობლო? სამშობლო ჩემთვის ყველაფერია ქართველობა ამიგე ყველაფერი არის მაგრამ საუბედუროდ საქართველოს ადგილზესაც აღარ ეძახიან. გამიგე სტარამოდნებს გეძახიან, ვითომ რაღაცას წარმოადგენს. არიციან ილიას ლექსოთას ლექსი, იმის ლექსი, ამი ახალგაზრდა. არ უნდა იყოს იქ, რომ ბექში მყოფისად მათ მიგაცდეს ეგ ვერაფერი სიყვარულია, საქმე ეს არის კაცის უყარდეს და დიშაგან დაჩაგრულია და ქემისიკეთ რამები რამდენი აფორიზმები არ უნდა იცოდეს ბავშვმა არ უნდა იცოდეს ეს სკოლაში როგორ ფიქრობთ რა როლი აკისრია ქართულ ცეკვას საზოგადოების ცხოვრებაში? საზოგადოების ცხოვრებაში ჯერ ერთი ქართული ცეკვა ეს ისეთი ფაქიზი რამეა კიდევ ვიმეორებ რომ სულ გამოიხატება სიყვარული აპილისცემა გასმის კიდევ ცეკვა ქართულია წაიღე გასმის ნახე ეხლა კინტოზე რო იძახიან ის იყო ეგრე არ არის როგორ გეკადრება ჟორა შავგული და გიორგი შავგული და გოძიაშვილი იმეების იმას ითამაშებდნენ და მე მამიდა ჩემი მღერე და სიმღერა ცეკვის ანსამბლი როცა ქალებიც იყვნენ რა აი ფიქთა კორტილის ის არის იქა გადაღებული რაღაცები ფადარასი მღერა რა იმათოგან ახერა კარგია აი ეს ჯიგარი რო არის ამ ცეკვებში გესმის და აი ეს და საომარი და ხო კინტოზე ვიდახდი ხო და ბაბიდა ჩემი მეთქი რა ციცხვი გაუგზავნა თავის ძმებს და თვითონ ციცხლის კათეთრება და მღეროდა ის ხო მოკტა 20 წლის ხო და წიგნი ქონდა მაგისი სალომე ერქვა და წიგნი გადასველი და
ქაღალდი და ესეთი რა. კინტოტეს თავის შეყვარებულს ლექს. შენ რა იცი? მე ვინა ვარ რა კაცი. რაც მე ვიცი, შენზე იწვის 9 კაცი. იმ 9-დანაც ერთი მე ვარ დაგული. ხოლო შენგან ვარ დათაღრული. შემიყვარებ, შეგიყვარებ გულითა და ორივე გავძღეთ სიყვარულითა. მე კინტო ვარ, შენ კი კინტოს თამახი. შენ შლიამ გახარ და მე კი ხაბარახი. აბა რანაირად შეიძლებოდა ეხლა. მაგრამ ესენი. ხო გეუბნები? რაღაცა ლიგმა გამეგე იმას აქნა და რაღაცა და ვინ ახარ შვილო ჯერ შენ იცი მე რომ ელაპარაკები. მე კითხვა და ჯერ უძველობა და უზნევარ უნდა. ცეკვა იმიტომ არის დავლური იყო ძველი გაკეთებული აბაყაფებ და ისა. გასმენ? გოგოები და ისა გადაწევა და ყანტი და დღეგრძელება. სუფრა იგი ქართული სუფრა. მისიკო შენგელია ზაურა ბოლქვაძე აი მარდანიშვილის თეატრი რომ ღერიან და რა არის აკადემია შეკაიგათ. ის კი არ არის დათრება და აქ ნახალო კაცობე კაცს დაიდებდე ხოლმე და იგი დაიდებდე. აკეთ. ურა პიებს. იმის ღუნოს პივის კრუშკით. და არ უნდა გასულიყავი გარეთ რა. გრეხი იყო. ამ ტუალეტიკას არა უნდა ბოლომდე იმას იყო ეგეთი ბევრი რამე თუდი იყო გინდათ ახალგაზრდა კაცი მოკლება და 400-500 კაციან ქელეხებს ემებს როგორ გეკადრება ბევრი რამე იყო მაგრამ ბევრი რამე როგორი იყო რო გარდაეცვლება და 40-მდე ტელევიზორთან რავთავდით უბანში ვინმე რომ მოკდებოდა შეკაიგაც და მეგობრობა და მეგობრობა და ისიც იყო კაიგე რაშია საქმე როგორ შეიძლება ეგ და დაასწრო ერთმანეთს სიყვარული. აი გარი სოფლიო ზნეობა, აი გარი სოფლიო. და არა ის რაღაცები რა. თავიდან რომ გიწევდეთ პროფესიის არჩევა, ისევ ამ გზით წახვიდოდით? არა. აღარ. ეს არის დაუფასებელი საქმე. მე არა მე პირდაპირ ვიდარ. დაუფასებელი საქმეა ესა. ჩემი თამადობით ხათაშორის. ძალიან. არასოდეს აღარ გამოვიხედავდი აკეთ მე. ერთია ხელი არ გადაუხვევია, თვითონ მაგარისენი რო არიან. ზაურ პაპიაშვილი მოდი რა, ესე ვქნათ. კიდე გიმეორე, დაგედგმენებინა, დაადგმენი მე. გამოცხადება მინდა და გამდიდების რა გადროს ეგარი მე ვარ და შენახა. შენია ყველაფერი გადი რა თავი და ჯოქრი გადა ყველაფერი ძმაო ერის საქმეა და ხალხი და ჩვენ მე ეხლა ჩემი მოწესრიგება ვინც იცია ჩემი ისენი რა მე ჩემი სიცოცხლის გაგრძელება ორჩა 69 წლის წინ ეხლა ძმაო 13 მე უკაკუნე 70 მე დიარა ესე გულდაწყვეტილი უნდა დაეთხოვრო იმიტომ რომ არ მინდა რა მინდა და სომხება სომხება შემომთავაზე სომხება მოსამჯელოში $20,000 მეკნებოდა თეში და კავკასიასთან გავაკეთო სერგიკა ერთი ძენია რამედა წასულიყავ უნდა წასულიყავ გენაცვალე მე ვამეკეთებინა და მართლა მიმეცა მაგათთვის ყველასთვის თემილეთები აი ვიტომ გადაიხოთ ეს სააკათის ფილმში ყველაფერია ნაჩვენები შადიმანობა და უბედურება და სანამ ეს იქნება ვერ გაიხარეთ საქართველოს ამიტომ უნდა გაიძრეთ სულ ყველა რომ მაიმული იმის მაგივრად ერთმანეთი ვაქოთ ერთმანეთს მოეფეროთ კრიტიკა იმაში იდგენენ ამას რით გამოირჩევა ჩვენი ცეკვები სხვა ერების ცეკვებისაგან იცი რით გამოირჩევა აი ახლა გინდა მსოფლიო ცეკვებს უყურე გინდა ავიღოთ ჩვენ ახლა შოტლანდიელები ავიღოთ ლუბე რა ენაცალე მე ყველას კაცო უკრაინელები აიღე რუსები ერთფეროვანია ოფიციალში საერთოდ არის ერთფეროვანი მე კიდევ ვიმეორებ ცეკვა ქართული სხვა არის ხორუმი სხვა არის სვანური სხვა არის ატარული სხვა არის ყაზბეგური სხვა არის ფარიკაობა სხვა არის გესმის გინდა ოსური აიღე ჩვენ სამაჩაბლო ოსური კერა სამაჩაბლო ცეკვა რა სიტყვაზე
ეგენი ხო იცი ხონგა იყო წერებით კი ერთ ეკონდა ადიოდა ჩადიოდნენ და აი მაგ სუხიშვილის ასარში წერებით იცეკო ირო გაიგე ქართულმა აგენ უდარაპლიებია ჩემი ის არის კაცო მეგობარი ჩემთან ვაძინებდი სახში უთხარი იმას დავადგმეინე მე უსული ოსოს რა უნდა ეხლა როტკინდა ვაკემდეული შეკაიკაცო მაგრამ მაინც იმასკენი გასმეც რომ აბა მაინც ის პიციც აი ეს უნდა კონდენტა ეხლა გარაგდა მომა იცი რა მითხრეს თქვენ მიტებმა როცა არ ესმისო თოდაო რა ego ისედაც დაამებე რა თავი ირანი სადაც არ უნდა გავუშვა ქები მოწმებაო არ ესმის მოუდა ვერ გაიგებს და მე ეხლა ასწავლე რა აზრის ხარ ჭარბად გახსნილი ცეკვის სტუდიებზე იცი რა არის თელი საქართველო უნდა ცეკვავდეს თელი საქართველო რა შეიძლება ბავშვმა ბევრი სტუდიები ბევრი ისინი უნდა იყოს გესმის მაგრამ იქაც პროფესიონალი უნდა იყოს ყველგან მასწავლებელი უნდა იყოს პროფესიონალი გესმის რომ იცოდეს 1 2 3 ყველაზე ძნელია 1 2 3 3 მაგრამ როგორ დააკრებ როგორ იმასიდას გაიგე თავი და როგორ ფეხს გადაადგმენ დადგომ ესენი ყველაფერი გაიგე ეს უნდა იცოდეს რამდენად განათლებული უნდა იყოს ქორეოგრაფი ვაფშე განათლება არ აპირდება ქორეოგრაფს თვითონ განათლებულია ფეხითაც მუსიკითაც ისტორიითაც ეხლა ის განათლებულები რო არიან ბოკერიები და ისინი რო არიან მაგრამ განათლებულები ჩემზე განათლებულია ჩემ საქმეში მე ჩემი ვიცი დავიზით მე მთელი მსოფლიო იმასკენ კაიკაცო აი ამეთი დავხატე აი ამ ფეხით და საქართველოს სამშობლოსა სულით უნდა იყო განათლებული მთავარი ეს არის თორე განათლებული ეხლა როგორ არ უნდა იყოს კაიკაცო რა არის თქვენთვის პატრიოტიზმი პატრიოტიზმი არის რადა აი რო გახსოვს რო იცი შენი მწერლები შენი ქალაქი შენი ვინც რა შექმნა რეზო ლაღიძიდან დაწყებული დამთავრებული აი ესენი სერგო ზაქარიაძეები და აკაკი ხორავები და იმებს რო უყურებ აი და ამითი ხარო რა ნიჭიერი ხალხი იყო შეკაიკაცო 7 ხმიანი სიმღერა გაქვს სოფლიოში არავის არ აქვს ესა სოფლიოში წარმოგიდგენია რა ერი რა ხალხი კიდე ეროვნული კერძია ეს ხინკალი სხვა არის საცივი სხვა არის წადი სხვა არის გუფთარი სხვა არის და რამხელა რამე შეგვიძლია და რამხელა რამე შეგვიძლია მე ვერ განაცხადებ რომელი კუთხე ჯობია ჩემო კარგო ერთმანეთს це უკეთესები არიან და აი ეს ეროვნული არ უნდა დაეკარგოთ ეს ციგარი ყველა საუკუნეში იყო ვაჟკაცი ყველა საუკუნეში იყო ზნეობა იმ დღეს მიგინები ხალი მოდის ესე გაუ ტელევიზორზე იმაგდა ეგინება და ტელევიზიაში გინებია თო მაგრამ ის არის აი მორიდება მაინც სულში გესმის ოჯახია მთავარი ოჯახი უნდა შექმნა სიყვარული და სიხარული კაიკაცო ჩვენი მეორე ნახევარი ჩვენ კარგი დედის ზემოწოვე ალბათ და კარგად გაიზარდე კარგი მამა ყავდა კარგ ოჯახში გაიზარდე იმიტომ გამოხედე ნო კაცი და არა რაღაცა ხულიგანი და აბიჯნიკი და ვიღაცა მაიმუნი ვაჟკაცი უნდა იყო სადაც გინდა იქილოცე კაცი უნდა იყო გარდა ქართული ცეკვებისა რომელი ცეკვას გამოარჩევდით მე მაგალითად არგენტინული გაუჩო რო არის აი ძალიან მომწონს სამი ცეკვა აი ეს იყო მაგარი მაგრამ შენ ეგენი კი არ უნდა გააკეთა შენ ჭირი მაშინ ხაზმეგურს ვეცეკავთ სამი ჩვენ როგორია დმაო ჩემზე არ არის ბაზარი ნახე მე კახელო და ტაქსი არ ვცეკვავთ ნაკლებია თუ რა არის
მე ჩვენ არ გვიკვირს ეგენი რა, ჩვენ ვიცოქებთ მაგას. ისინი ჩვენსაც ვერ იცოქებთ. რა ეტაპზეა დღეს ქართული ქორეოგრაფია? რა ეტაპზეა გენაცვალე და ხო გეუბნები, ერთფეროვანია რა. ყველა ერთმანეთისგან იპარა. ბაძავს და არის ერთნაირი რამეები, ჩემო კარგო რა. ერთნაირი. სადაც გაიხედა, სულ ერთი და იგივე ისენია რა. რაში ვარ ეხლა მე არ არის ეგრე? აი ეგრეა რა, აღფრთოვანება არ არის. აი სხვადასხვა რო იყოს, სხვადასხვა განსხვავება რო იყოს, გამიგე სხვადასხვა ფერებში, სხვადასხვა იმაში იყოს. როგორ შეიძლება აქაც ნახტომი, იქაც ნახტომი, აქაც ნახტომი, აქაც ისა, იქაც ისა, შეიძლება ეგრე? არ შეიძლება, ნუ. არის დომხალი რა. არ შეიძლება ეგრე. შევეკითხოთ ერთმანეთს. მე რატო ვიძახი ახლა აი ჯიჩქარიანი რომ მეთქი ეს. მომეწონა და. იმერული თეკვა როგორ გააკეთა აქ. ვისარკი ჯორაშაგულიძის ვარიანტი ხორომე მაგარი გააკეთა ძმა. არა უნდა იმასკენა რა ქვია, რაც ძლიერია ის არის და რაც არ არის. და რაღაცა არ შეიძლება. აბა რომელი გას ერთი ჩემი თეკვები ერთად მითხარი. ბატონ ზაურ. არა ტრაბახო მაგრამ. როცა ეგრეა რა. საკუთარი დადგმებიდან რომელიმე ნამუშევარი თუ გიყვართ გამორჩეულად? აი ახლა გეტყვი მე შენ. როდესაც გამოდიოდა ფილარმონიაში ერისიონის უხიშვილი რუსთავი და დორიან კიტეა იყო იმის უსვენაცვალე მაგარი კაცკანა კერი და შე რომელი ცეკვა გინდა იმით რომელი შენ გინდა იმიტომ რომ ყველა მაგარი გავაკეთე ყველა და სულ გასხვავებული იყო ყველა და რომელი შენ გინდა აი ფარიკაობა არ მინდა მე უთხარი და ეს არ მინდა რაც ნაცნობია რა დანაჩენი რომელი გინდა რა რჩევას მისცემდით დამწყებ მოცეკვავეებს თუ ეს საქმე გიყვარს სიცოცხლეზე მაგრა უნდა გიყვარდეს ეს საქმე არ უნდა მოწიოს სიგარეტი არ უნდა მოწიოს პლამი გამიგე ჩემო კარგო როგორ შეიძლება თქვენში ლაპარაკოთ მოცეკვავე ვინახარ ხოხა გაწვია არ შეიძლება რა არის ისო ცივილიზაცია ხასწლი არ შეიძლება ძმაო მაგას უნიშნავენ კიბოიანებს სიმსივნე აქვს და მის ახალგაზრდა და დაუნიშნეს რომ უძრეს იმაშება სპორტს რა და წარმოიდგინე ესე იგი რას უშვება უძრეს იმ მომენტში კარგად აი ხასიათი როგორ ფიქრობთ ქართული ქორეოგრაფიული ხელოვნების პოპულარიზაციას რამდენად შეუწყობს ჩვენი გადაცემა ხელს აი ახლა ეს იწერება მე უნდა გაკოცო შენ გენაცვალე მე რაც ვილაპარაკე ჯერ თქვენ ახართ და მე ვარ იმიტომ რომ ამას რო გაუშვებ თქვენ რო აქ არ მოსულიყავით მე ხო ამას არ ვილაპარაკე ხო თქვენ გენაცვალეთ თქვენ დედას თქვენ მამებს რა ესეთი შვილები გაგდარდა ეროვნული და აი ამიტომ ვენაცვალე მე თქვენ მშობლებს ყველას რა ბატონო ზაურ მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის რომ დღეს ჩემი სტუმარი იყავით ჯანმრთელობას და ანსამბლ მამულის აღდგენას გისურვებთ